პაიმანი გორის ციხესთან ამ სახელწოდებით ღონისძიება გაიმართა გორის საჯარო ბიბლიოთეკაში, რომელიც გორელი პოეტის საიუბილეო თარიღს მიეძღვნა. ნოდარ მდინარაძეს 70 წლის იუბილე ადგილობრივი საჯარო სკოლების მოსწავლეებმა და პედაგოგებმა მიულოცეს. რაც შეეხება თავად პოეტის განწყობას, ის აცხადებს, რომ ძალიან ბედნიერია დღევანდელი ღონისძიებით, რადგან ახალგაზრდობა წიგნიერებისკენ მობრუნდა. ეს გახლავთ გორის კოლორიტი პოეტის ბატონი ნოდარ მდინარაძის საიუბილეო ღონისძიება სათაურით პაიმანი გორის ციხესთან. ამ ღონისძიებაზე გვინდოდა ჩვენ მერვე საჯარო სკოლის ლიტერატურული კლუბის წევრებს, მე-10 კლასის მოსწავლეებს და მე-9 კლასის მოსწავლეებს ჩვენი სიტყვა გვეთქვა, მიგველოცა ესე მოკრძალებულად ბატონი ნოდარისთვის, მოწვეული სტუმრებისთვის და აგვეღნიშნა წინასწარ, წინსწრებით ბატონი ნოდარის საიუბილეო დღე. ბატონი ნოდარი გახლავთ გორელი პოეტი, დიდი ქართველი მე ვიტყოდი, ძვირფასესი ადამიანი, ჰუმანური, ჩემთვის გამორჩეული ადამიანია, მე უშუალოდ ვიცნობ პირადად ბატონ ნოდარს და შეიძლება ითქვას, რომ ქართული მომავალი ქართველებისთვის, ახალგაზრდა თაობისათვის ეს გახლავთ სამაგალითო ადამიანი, ძალიან ხშირად უნდა იმართებოდეს მსგავსი ტიპის ღონისძიებები. ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ ქალაქში ღონისძიება არ არსებობს, რომელიც ბატონი ნოდარის გარეშე ჩაივლის და მაქვს სურვილი თანაც ძალიან დიდი, რომ ხშირად ახალგაზრდებისთან დასწრებით ხდებოდეს ეს ყველაფერი, ამიტომაც შევეცადე მეზიარებინა ჩემი მოსწავლეები ბატონი ნოდართან ურთიერთობას და იქნებ ეს იყოს ინსპირაციის წყარო მომავალი ღრმა ურთიერთობისა. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ ღონისძიებაში მონაწილეობის მიღება. პირადად ძალიან მიყვარს ლექსები, მათი კითხვა და ზოგადად დიდ სამონებას მანიჭებს, როცა ლექსს ვკითხულობ. რაც შეეხება ბატონი ნოდარის ლექსებს, მე ახალწესებული ვარ მისი ასე ვთქვათ შემოქმედებით. და ვთვლი რომ ერთ-ერთი საუკეთესო პოეტია ჩემი აზრით. მიხარია რომ ახალგაზრდობა მობრუნდა წიგნიერებისკენ. და ასეთნაირად არის თუ არ წაიკითხე მწერლის ან პოეტის ნაწარმოები ვერ მიხვალ, ვერ გაიგებ ისი თქმა უნდა. მე ძალიან ხშირად ვეუბნები ხოლმე ახალგაზრდებს, რომ ერთ დღეს შეიძლება მოხდეს ესეთი რამე, რომ საერთოდ კომპიუტერი ამოვარდეს ხმარებიდან და დავრჩებით ჰაერში. იმიტომ რომ ერი რომელმაც დღემდე მოიტანა თავისი კულტურა, თავისი მყოფადობა, თავისი წარსული, არც კომპიუტერი იყო და არც სხვა საშუალება იყო, მხოლოდ წიგნიერება, მწიგნობრობა და ჩვენი ქართველი თარგმნელები, მწერლები, პოეტები ისხდნენ და ბიბლიას წერდნენ. თარგმნიდნენ და დღემდე შემონახული არის საგანძური, რომელიც ამდიდრებს ჩვენს ყოფასა და ჩვენს კულტურას, ქართველი ერის კულტურას. ხო მე ძალიან ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ ჩემთვის გარდა იმისა, რომ არსებობს ბიბლია, არსებობს კიდევ ერთი ბიბლია შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანი და თუ არ წაიკითხე, ვერ გაიგებ. ანალოგიურად დღევანდელი მწერლების ნაწარმოებს, პოეტების თუ არ წაიკითხა, ვერ შეაფასებ, კარგია თუ ცუდია, იმიტომ რომ ყველას თავისი მკითხველი ყავს და მე მიხარია რომ ახალგაზრდები დაინტერესდნენ და დღეს ბედნიერი ვარ რომ მოისურვეს ჩემთან შეხვედრა.